Bashkilaze gagatsnobt. Randomime tsutis tsin tsnobili gaxta rom Bacha Nakhalayas prokuraturam brali daumzima. Amis paralelurat Tbilisi sakhalko sasamartloshi uke 1 saatia protsesi mimdinareobs Nakhalayasa da mastanitan braldebulis 7 piris. Tamar Bubashvili isaubrobs pirdapir etershi bralis damtsmebisa da sasamartlo protsesis mimdinareobis shesakheb. Tamar shen pirdapir etershi khar. Sakalko sasamartloshi uke 1 saatia protsesi mimdinareobs midebari territoriasdan kidilidan samartal damtsvalebi imqopebodnen, tumtsa randomime tsutis tsin mati ritsqis sarzmoblad gaizarda da gansakutrebuli mobilizatsia sheimchneba mevtkhovo operators gashalos kadri da pirdapir etershi gvachonos tu ra vitareba sakalko sasamartlos mimdebari territoriadze am tsutebshi rogorc tken khedavt politsias gadaketili aks sasamartloshi shesasuleli gza rats dilidan gakhsnili iqo rogorc tken shinagan sakmeta samistros საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში განგვიმარტეს სამართალდამცველები აქ უსაფრთხოებისა და პრევენციის მიზნით დგანან. Დაახლოებით 1 საათის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ბაჩა ნახალაიას ბრალი კიდევ დაუმძიმდა, საქმე ეხება სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას, როგორც პროკურატურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში არის აღნიშნული. საუბარი არის იმ პერიოდზე, როდესაც ბაჩა ნახალაია შინაგან საქმეთა სამინისტროში მინისტრის პოსტზე მუშაობდა, კონკრეტულად კი 2012 წლის 18 აგვისტოს, როგორც პროკურატურის განცხადებაში წერია, ბაჩა ნახალაიამ შეიტყო, რომ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები თანაგრძნობას გამოხატავდნენ მაშინდელი ოპოზიციური ძალის ქართული ოცნების მიმართ და სწორედ ამის გამო პროკურატურის ინფორმაციით ბაჩა ნახალაიამ მათი შეხედულებების გამო მათი დაჟდა და წამება გადაწყვიტა. Რაც შეეხება სასამართლო პროცესს, როგორც უკვე გითხარით, ის 1 საათია მიმდინარეობს დღეს. Savaraudot, Bacha Nakhalayas, advokati daaqenebs shuamdgomlobas, rom mas akveti ghonizieba, patimroba sheepardos, giraoti da giraos tankhas datsvis mkhare 50000 lari shestavadzebs, rats shekheba kidev ert braldebul Gigi Kalandadzes, misi advokatis Gogita Gabaidzis ganmartebis dges is sasamartlos mimarta shuamdgomlobits sheqles, sisqlis samartlebrivi devna, radgan rogorc Gogita Gabaidzi atskhadebs, mtkitsebulebebi mopovebulia ukanonot da aseve Gigi Kalandadzes ali ara uplebamosuma pirma tsauqena. Es procese sasamartlo ganikhilavs chem shvamdgolobats, romelts sheekheba sasamartlis saprocesso kodeksi dadgenil normas, es aris 219 mukhlit, rom unda movitkhos sisqis samartlebrivi devnis shetsqveta. Georgi Kalandadzis da Merab Kikabidzis mimart. Saputzveli is aris rom მტკიცებულებები, რომლებიც მოპოვებული არის უკანონოდ და მათ შორის ზოგიერთი მტკიცებულება, არსებითი ხასიათის მტკიცებულება სასამართლომ უკვე დაუშვებლა ცნო. აქედან გამომდინარე, ვინაიდან მის მიმართ არაუფლებამოსილი პირის მიერ არის დაწყებული სისხლსამართლებრივი დევნა, მაქვს სრული უფლება და კანონიერი საფუძველი, რომ მოვითხო მის მიმართ დევნის შეწყვეტა. Დღევანდელი სასამართლოსთვის გაიხსნება იმით, რომ გამოაცხადებს განჩინებას გუშინდელ შუანდგომლებთან დაკავშირებით და ეგრევე გადავა იმ ეტაპზე, სადაც იხილება აქვეთი ღონისძიების შეცვლის შუანდგომლობა, სადაც დავაყენებთ პატიმრობის გირაოდ შეცვლის შუანდგომლობა ჩვენ და იმით ვიტოვოთ და დააგმაყოფილებს სასამართლო. Როგორც უკვე გითხარით, ბაჩა ნახალაიას დღეს ბრალი კიდევ დაუმძიმდა, თუმცა დღევანდელ სასამართლო პროცესზე ამ ეპიზოდთან დაკავშირებით მსჯელობა არ იქნება. ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ ამონარიდი იმ განცხადებიდან, რომელიც დაახლოებით 1 საათის წინ მთავარმა პროკურატურამ გაავრცელა. 12 წლის 18 აგვისტოს შინაგან საქმეთა მინისტრმა ბაჩა ნახალაიამ შეიტყო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის პირველი სამართველოს თანამშრომლები უკმაყოფილო იყვნენ არსებული ხელისუფლებით და თანაუგრძნობდნენ ოპოზიციურ პარტიათა კოალიციას. Ქართულ ოცნებას. ბაჩა ნახალაიამ განიზრახა პოლიტიკური შეხედულებების გამო მათი დასჯა წამება, დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობა, რასაც სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით გაუკეთა ორგანიზება. მან ბრძანება გასცა სასწრაფოდ შეეკრიბათ პირველი სამართველოს პირადი შემადგენლობა, რასთან დაკავშირებითაც პირველი სამართველოს იმჟამინდელმა უფროსმა დავით ვეკუამ ქალაქ თბილისში პოლიციის ქუჩა ნომერ 10-ში მდებარე შინაგან საქმეთა სამინისტროს ბაზაზე პირადი შემადგენლობის სრულად შესაკრებად გამოაცხადა განგაში. დაახლოებით 21 საათისთვის ბაზაზე მივიდა შინაგან საქმეთა მინისტრი ბაჩა ნახალაია თანხმლებ პირებთან ერთად. სამწყობრო მომზადების მოედანზე შეკრებილი იყო პირველი სამართველოს მთელი პირადი შემადგენლობა. ოფიცრები შეიყვანეს დარბაზში, სადაც ბაჩა ნახალაია მიმართა ზფს. დაამცირა, მას უწოდა მოღალატე, პინგვინი და პოლიტიკური შეხედულებების გამო მიაყენა პირადი ღირსების შემლახავი სიტყვიერი შეურაცხყოფა. უთხრა, რომ არსებობდა ჩანაწერები, რომ იგი თანაუგრძნობდა კოალიცია ქართულ ოცნებას. დღევანდელ პრო
proces naționalului muzraubist, evrepic estrebian, s-a samatul procesis dat trebam de jurnalist, aptan comentarii, ci ora tak taki șumaga, etami si canțha de bitbacha nahala, este dacă avea da mistui zbrali, sa ca neba, politicuri motivitari, zgampi robe puli. Cartul izmier, martul, procuratura, vera, her, her, sunt chise bule, pe gam, caro zisbral de bebit, romeli, zadre, iknet, ardgenili, oveli, s-a samatul procesis, țin, amateps, ahal, bral de bas, romeli, sa se vede destul de bavira, vitari, chise bule, pe gam, eski de vertul de destul. Procesul არის politicuri, matimizanii არის baciu ahlai, ეს ციხეში მიუხედავად იმისა, რა დანაშაულში დადებენ ისინი ბრალს და მიუხედავად იმისა, რომ საქმეში არ არსებობს საკმარისი მტკიცებულებები ამ ბრალის დასადასტურებლად. Sasamartlo procesi cu 1 saati a mimdinareobs, Bachana Khalayas brali edeba samsakhurebrivi uplebomosilebis gadametebasa da aseve tsamebis organizebashi garda amisa rogorc gitkharit dges kidev daumzivda Bachana Khalayas brali da amastanave gushin prokuraturam gaaketa ganchadeba rom Bachana Khalayas aseve brali edeba tsikhis buntan dakavshirebitats. Madloba Tamar Sakalakho, Sasamartlodan Tamar Bubashvili saobrobda pirdap.